თბილისის დღეიდან 5-ის ნაცვლად 10 ახალი мотопатრული მოემსახურება. Патруль ინსპექტორებს, რომლებიც დედაქალაქს мотоциклетებით გააკონტროლებენ, დღეში ნაგასაკვეთა მინისტრი ალექსანდრე ჭიკაიძე შეხვდა. Yamaha-ს მარკის мотоциклетები საჭირო ტექნიკური საშუალებებით აღჭურვეს, პოლიციელებს კი ახალი სპეციალური ფორმები დაურიგეს. Запатрульო мотоциклетები ძირითადად პიკის საათებში იმუშავებენ და თბილისის გზებზე მოძრაობას დაარეგულირებენ. Япониიდან მოწვეულმა ინსტრუქტორებმა 20 мотопатруль ინსპექტორს გადამზადების კურსი ჩაუტარეს. Мотоциклы გადასაკლებლად მაგარი ძალიან მარტივი არის, როდესაც საწურები არის და დამხმარე არის ჩვენი საფეხბურთო კლუბის თავშურისთვის. ასევე კლავ დაარჩება გავაგრძელებთ სამუსის ეგრეთიქს, დავახა ტექნიკას, ახალ ინოვაციებს შემოვიდოთ, რაც ბატონო აირაკლი უნდა იყო, მეც ამაზე შევაგრძელებ. Мотопатрули განსაკუთრებით ეფექტურია მოძრაობის რეგულირებისას, ინტენსიური და სადაც არის ინტენსიური მოძრაობა და საწოლი. მათ ექნება სპეციალურად გამოყოფილი დისლოკაციები და სამოქმედო ტერიტორიები.